საჯარო სივრცეში გადაადგილდებოდით პირბადის გარეშე, თქვენ დაჯარიმდით 20 ლარის ოდენობით. ჩაიბარეთ საჯარი მოყვითალი და გამოიყენეთ პირბადი აუცილებლად. ღია საჯარო სივრცეში გადაადგილდებოდით პირბადის გარეშე, დაჯარიმდით 20 ლარის ოდენობით. ეს პირბადე გამომართვით, ეს საჯარი მოყვითალი. თქვენ და არღვეთ საქართველოს მთავრობის ძალგენილება, იზოლაციისა და каранტინის წესების დარღვევას განაკავშირებით არ გამოიყენა თქვენი მხრიდან ქვეითად გადაადგილებაში. ქვენ ამოგეძერათ 2000 ლარიანი ჯარიმა 30 დღის განმავლობაში უნდა გადაიყენოს.